Sosyobancılık, arkitektur restoratör. Angemet mi şov, bir iki takı suretiz. Kompleks sözü, şatilizde mutsuz projekti, da se, Kasuris, Svina Georgis, Eglisis, rehabilitasyiz projekti. Vesizli ve saşuali vas, troşi mokzavuru, saydalyan, suada sko periodis, da suada sir, troşi da sirceşi, maşin, çoğun sabcı tek oşişi, ogyuk da suuri, da zigup, dalyan zime periodi, da, kakcevis, tavis polevis, estetik, za, albat, es dargi, es dargi, arkeologiye, da zişendik, da, ან არჩევანი ამიტომ გავაკეთე სამმართველოს. არქიტექტურის შესწავლა გულისხმობს კულტურული მემკვიდრეობის უძრავი ძეგლის დაცვას. სხვადასხვა მეთოდებით. აღდგენის მეთოდით ან კონსერვაციის მეთოდით. რესტავრაციის მეთოდი გულისხმობს ნაგებობის სრულ აღდგენას თავდაპირველი სახით. კონსერვაციის მეთოდი გულისხმობს ნაგებობის იმ სახით შენარჩუნებას, რა სახითაც მან მოაღწია დღემდე. Restoratori აკეთებს სარესტავრაციო გამოკვლევას. Და როგორი მეთოდია უფრო სწორი კონკრეტულ შემთხვევაში? ეს უნდა გადაწყვიტოს რესტავრატორმა. Აუცილებელია წინასწარ შედგეს გრაფიკული რეკონსტრუქციის პროექტი, ანუ წარმოვიდგინოთ ჩვენ სავარაუდო მისი თავდაპირველი სახე. Ან დაუშვათ რთულ ნაგებობასთან გვაქვს საქმე და მრავალშია ნაგებობასთან წარმოადგინოთ ეგრეთ წოდებული რეტროსპექტივა, თუ მშენებლობის რომელ ეტაპზე როგორი სახე ჰქონდა ამა თუ იმ ნაგებობას. ვერ მთავარი ამოცანაა დავიცვათ ძეგლი შემდგომი დაზიანებისგან. ამიტომ ჩვენ ვცდილობთ, რომ მაქსიმალურად მოახდინოთ აი წყლის არიდება ნაგებობის ეტაპიდან, ამისი სხვადასხვა მეთოდების ერთ-ერთი მთავარი მეთოდი სწორედ აღდგენაა რესტავრაცია, მაგრამ თუ ეს შეუძლებელია, მაშინ უნდა სხვა მეთოდები გამოიყენოთ, აი კონსერვაციის მეთოდი, რომელიც გვიკითხართ. Აუცილებელია რისკის რუკის შედგენა, ესე იგი ამ ნახაზზე დატანა ამ სხვადასხვა დაზიანებების ცალცალკე და შემდეგ ყოველთვიურ დაზიანებას შეიძლება თავისებური გუნდობა. ძირითადად ქვასთან გვაქვს ჩვენ საქმე, ამიტომ გეოლოგიაში უნდა იყოს გარკვეული. ქვის მინეროლოგია, ქვის აგებულება, სტრუქტურა, ეს კარგად უნდა იცოდეს ასე თუ ისე რესტავრატორმა. შემდეგ უნდა ფლობდეს ცოდნას კონსტრუქციების, საინჟინო კონსტრუქციული გარკვეული პრაქტიკა და გამოცდილება უნდა ჰქონდეს. მან უნდა მიაწოდოს იდეა კონსტრუქტორს, თუ რის გაკეთება უნდა. Onda იყოს ასევე თვითონ გარკვეულწილად ხელოვნებაც ჩონდეს. არქიტექტურ რესტავრატორს თავარი უნარებია: უნარი ხატვის, უნარი სივრცეში აზროვნების, კომუნიკაციის, პრობლემის დანახვის და ოპტიმალური გადაწყვეტის ამ პრობლემის და ამის გადმოცემის უნარი. აი ეს არის ერთი თვითონ უნარები, რაც უნდა ახასიათებს ამ პროფესიის ადამიანს. ძალიან საინტერესოა ეს საქმიანობა. დადებით ეს, რომ ჩვენ ვიხდება მოგზაურობა სხვადასხვა სივრცეში და დროში. დადებითი არის, რომ შემოქმედებითაც საინტერესოა და შემოქმედებით კმაყოფილებას განიცდირო სამუშაოებამ საქმეში. ვარყოფითი არის სირთულე. ძიმე პირობები სამუშაოსი, მაგალითად აი სხვადასხვა გარემოში გვხდება მუშაობა, მაგალითად ზოგის ხდება უდაბნოში მუშაობა, სადაც არის უწყლობა, რიცხე და ასე შემდეგ. ზოგს ხდება მთაში, სადაც ასევე რთული პირობებია წელიწადის გარკვეულ პერიოდში და ასე შემდეგ. რესტავრატორი ბუნებრივია მუშაობს სახელმწიფოს დაკვეთით. სახელმწიფო ინსტიტუტები არსებობს, ამისთვის საქართველოში არის ზეხთაცვის კულტურული მემკვიდრეობის დაცვის ეროვნული სააგენტო. ეროვნული სააგენტო საყოველწლიური გეგმები იმ პრიორიტეტების მიხედვით და იმ დაზიანებების მიხედვით ხდება შერჩევა ამა თუ იმ ნაგებობის სარესტავრაციო და ცხადდება ყოველწლიური კონკურსი ამა თუ იმ ნაგებობის რესტავრაციისთვის. ეს პირდაპირ კავშირშია ქვეყნის ეკონომიურ მდგომარეობასთან. იმის მიხედვით, თუ როგორ ნაწილდება ბიუჯეტი, მაგრამ მოთხოვნა ყოველთვის არის ამ საქმიანობის და ამ პროფესიაზე მუშაობის. ვინც მუშაობს, მაგალითად, აი შატილის ან მუცოს რესტავრაციის პროექტზე, უნდა იკითხოს ვაჟახში რაც. ვინც თბილისში მუშაობს, აი მაგალითად, უნდა იკითხოს გიშაშვილის თბილისის ლიტერატურული ბოჰემა. რო განწყობა შეიქმნას სწორედ იმ გარემოში, იქ უნდა ისხოროს იმ გარემოში, იმ დროში, ეს შეიძლება საშუალებას სწორედ დროში და სივრცეში მოგზაურობის, ეს ძალიან მნიშვნელოვანია. Thank you.